გამარჯობათ. გილოცავთ 2025 წელს. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. ღმერთი იყოს თქვენი და თქვენი ოჯახების მფარველი. ეს 2025 წელი ყველაფრის კარგის მომტანი ყოფილიყოს. რაც ცუდი იყო, ძველ წელს წაიღოს. პირველ რიგში ასაც უსურვებდი კიდე საქართველოს და ჩემ თავს და ყველა ქართველს, რომ საქართველოში ყოფილიყოს სიმშვიდე, სიწყნარე, ეს ყველაფერი დამთავრებულიყოს და ისეთ საქართველოში გვეცხოვროს, რომელსაც ყველა ქართველი ვიმსახურებთ. ძლიერში, გამთლიანებულში, სადაც ქართველს ქართველი მეტად ეყვარება, სადაც იქნება სიყვარული, არ იქნება ბოღმა, არ იქნება სიძულვილი, უფრო მეტი ერთმანეთის გატანა იქნება და უფრო გვეყვარება ერთმანეთი. გამთლიანებული იყოს საქართველო, გაძლიერებული იყოს და ჩვენ ბავშვებს ქონოდეთ ნათელი მომავალი. რაც ჩვენ გაჭირვება ვნახეთ და რაც ჩვენ გამოვიარეთ, ჩვენ ბავშვებს მაგის 5%-იც არ ენახოთ და ისეთ საქართველოში ეცხოვროთ, სადაც იქნება მხოლოდ და მხოლოდ სიკეთე, სიყვარული და ქართველობა. აი ეგ არის ჩემი ოცნება. ყველას კიდევ ერთხელ მოგილოცავთ და გისურვებთ, რომ ესეთ საქართველოში იცხოვროთ ყველა. გენაცვალეთ, ჯიგრები ხართ სულ ყველა და აბა გაგიმარჯვეთ. აბა კიდევ მრავალს დაესწარეთ.